საბჭოს სახელზე წერილი დავწერე აფხაზეთის ისტორიისადმი მიზველი საერთო კონფერენციის საჩქაროდ გამართვის შესახებ. ეს დავწერე. ეს წერილი ჯერ ჩამოვიტანე თბილისში, რომ ისტორიკოსები შემეთანხმებიან. და უთხარი ისტორიკოსები. ომი იწყება, მე ვთქვი, ომი არ იყო დაწერილი, ომი იწყება, მე ვთქვი, უნდა შევაჩეროთ როგორმე, მე ვთქვი. რა ისე და მე ვილაპარაკე და მე მათმა მითხრეს, რომ მიჩნევს, რომ ამ საკითხზე შეხვდი მარიკა ლორთქიფანიძეს, ისტორიკოსია. რადგან წარიხრა. ხო, მომწეს ტელეფონი. მე დავურიგე ქალბატონ მარიკას და მიმიღო იმან, მოდიო სახლში მიმიღო. შეგულბაში იყო, რაცონა სახლში იყო, მე მიყო სახლში. ხო და მე ვუთხარი აქედან აფხაზეთიდან და მე ვუთხარი ეს ომი იწყება, ომი დაიწყება, ჩხარე მე ვუთხარი, ამიტომ როგორ მე უნდა შევაჩეროთ ეს ომი, მარიკას ვუთხარი. ხო და დაუდეჭე რომ მე ხედავ რომ გაეროს ეგიდით მოვიწვიოთ საერთაშორისო კონფერენცია ის აფხაზეთის ისტორიისადმი მიზველი საერთაშორისო კონფერენცია. ისტორიკოსები შეხვდებიან ერთ საერთო ენას მოდაგმენ და ომს ავიცილეთ თავიდან. ხო და იმან მითხრა რომ არის მარიკამ ერთადერთი რომ ისინი არ დაждებიან ჩვენთან ცალაპარაკოთ. მარიკამ მითხრა რომ თქებად. მე ვთქვი ქალბატონ მარიკა, ისინი არ დაждებიან. ჩვენ ეს წერილი დავწეროთ. ამ წერილს მე გამოვახვენე პრესაში და რო არ დაიდა მე ყველა გაიგებს რომ არ უნდა ჩვენთან ლაპარაკი. ой მოეწონა ეს რო უთხარი კარგიო. ხო და მე ერთი უბრალოდ შეჭდა მომწონდა გავუშვი და მე ჩავედი. ეს წერილი დავუბრუნე. გავაგზავნე გაეროშიც. თბილისის თავრობად მომდა და აფხაზეთის იყო, მაშინ იყო გავყოფილი იყო აფხაზეთის მხარე და ქართული მხარე და აფხაზური მხარე. ქართული მხარე სტანის დაშას რო უნდა განიხილდნენ, აფხაზური მხარე თავის ადგილზე. მე მივიტანე ძენ ქართველებთან. ხო და მე მივიტანე აზიარები არ იყვნენ, მაინც მივიტანე შეხვდა. მე ვის შეხვდა და გამახარიანი იყო, გამახარი. ეს რომელი თვე იყო? ეს 4 აგვისტო იყო. ზუსტად 4 აგვისტო იმ დღეს მოხდა გაეროში საქართველოს გაეროში მიდება 4 აგვისტოს მოხდა სწორედ და მე რომ მივედი ისინი შამპანურებს სვავდნენ ამასთან დაკავშირებით რომ პარლამენტში ქართულ მხარე რომ გაეროში მივიდეს 4 აგვისტო ხო და დაველოდი და გამოვიდა გამახარიას ვაჩვენე ეს წერილი ხო და გამახარია აი ესე მიიღო მე საათნახე 2 საათი ველოდი ნახე და უბრალოდ არავის არ ღირს მაგათა შეღა ისე უბრალოდ მითხრა მაგ მე აკაკი გასვიარი იყო ის გამოვიდა იმან წაიკითხა ბოლომდე წაიკითხა ხო და კარის დაპირება დატოვა ისე ვერაფერი მედება ხო და დაუტოვე ის ჩემი განცხადება ქართულ მხარეს ხო მოვედი სამსახურ აფხაზურ მხარესთან წავედი იმავე დღეს ხო და ბოდას პატარა ბიჭები იდგნენ კარებში შესასვლელში ბრახანოიში მე ვთქვი არ დიმბათა შეხვედრა მინდა ამა ვინტრას რომ არ არის აქ და დატოვე წერილიო და პატარა ბიჭები იყო მე წერილი დაუტოვო დაგარგავენ ესენი არც მიცემენ და არ დავტოვე წავედი მე სამსახურში ჩემთან ერთი აფხაზი მუშაობდა კვიცინია ვარა კონსტანტი კვიცინია ძალიან კარგი ადამიანი აი ყველაზე ახლო მეგობარი ჩემი ის იყო და ყოველთვის ვაფადე ძალიან კარგი ადამიანი იყო ხო და იმან რომ მივედი იმან იცოდა რომ ეს წერილი და ხელში დაჭერილი და როგორ იმას გაეჩერებია ეს ტომი ხო და მე მივედი და რა ქენი მოვთხარი და იქ მე ვთხარი ქართულ მხარეს მივიდა არ დავტოვე მეტი ბაბა ეწინა იმას მე მეუნე წადი მიუტანი აფხაზებს მიუტანე თვითონ მეუნეოდა ხო და მე როგორ მოვხდე ისე ხო და მე ორონოი ისტორიკოსი იყო გათხებზე მუშაობდა წებელდაში და ჩვენთან ჩვენ მეგობარი მუშაობდა თანამშრომელი იყო ზალდასტანიშვილი ორონოვი არ აყალბებდა ისტორიას არა მიგეთქვით ისინი კარგი ამხარ ის ზალდასტანიშვილი იმ გათხებზე რომ ერთი მომენტ კარგად ისტორია მე ორონოს რო შევდა მე არ მისწრობს ხო და დაურეკე და მოვთხარი ასე შეხვდა მინდა და მოვიგვანე მოვატყუე მას მოვთხარი მე აი ზალდასტანიშვილის სახელით მოვდივარ მე ვუთხარი ხო მე გავხარ და მოდიო და მივიღო ხო და შევხვდი ორონოს ეს 13 აგვისტოს შევხვდი ხო და შევხვდი დროს ორონის კაბინეტში მე არ ვიცოდი მაგრამ ორონის კაბინეტში შესაძლოა გამოვიდა 3 ადამიანი
სამი. ორი მამაკაცი, ერთი ქალი. იმის სახე ეხლაც მახსოვს, მაგათი სახეები. ხო და მე ახლა გამოვიდა ისინი, მე მივიღო იმან. ხო და მე არ ვიცოდი, უკან კაცი და თუ ეს თუ იმან მივიღო ვაჟა-ზარანდიას კაბინეტში. ვაჟა-ზარანდია ცალკე და არ ჩარეულა ლაპარაკში ჩვენთან. ხო და ორონოს აუხსენი ვაჩვენი ყველაფერი. ხო და ორონოს მოეწონა ეს ჩემის. რა თქვა ისე ნადაში ფიზიკა დაგატაცია, აი ისტორიკი იმავრი დაგატაცია, что надо остановить свое. Это გავაჩერდა ძალიან კარგად მივიღო. მე ისე გაიხსნა ჩემთან, როგორც კარგი ამხანალი რა. გაიხსნა ჩემთან, ყველაფერს მომიყვა, ისო რა. ხო და დაჟე რა თქვა ისი. თქვენ ბედნიერი ხალხი და ფიზიკოსებია. თქვენ სამსახური ხელფად გაძერეთ. ჩვენო რასაც გვიკვეთავენ იმის წერის თვითონ ჩვენო ისტორიკოსებს პროსტიტუტკები ვართ. ვაფინანსებენ, ვინც ფულს ვანებს იმას მომსახურებენ. თვითონ მე რა სქვიათ, მე რა ქვიათ ხო მაგას არ გიხეთ? გაიხსნა, ამას პოლიტიკოსი არ გეტყვით, გაიხსნა ჩემთან. მე მიწღაიბა, იმა რა მომიყვა მაგალითად სირიაში ერთი მეფე დადგა, დაიპყრო ძალაუფლება ხელშიო და დაიბადა ისტორია, მთელი ისტორია გადააკეთა, რომ თავის გვარიო, გამოსულიყო მეფის გვარად ყოფილიყო. რუსებს ხო აქვთ ასეთი გამოთქმა, რომ ისტორიაში მე ის კაცი ჩემთან გაიხსნა, რომ ჩვენ ემსახურებთ, ვინც გვაფინანსებს, იმას ვემსახურებთ. ამიტომ ვემსახურებოდა მაგი ამას ყოველ შემთხვევაში იმან კარგად მიიღო. არ იმუშაო მოგდი მშიერი. მაცალე. ისტორიას რო აყალბებთ. კარგად მიიღო, გაიხსნა ჩემთან, გამოიეს პოლიტიკოსი არ არის, მე მაშინ უთხარი, მე მოგერწოდი. ის პოლიტიკოსი არ არის, მაგას იყენებენ როგორც უნდა. ხო რა, მაგრამ ის კი არ არის, მაგრამ ამიცა ის შევ ჩემი რო შეველიო. ესე გამოვიდა ვიყვენ ისინი, ალბათ ჩემიც რა ვიცი. ელჩის დელეგაცია იყო მაგრამ. დელეგაცია სამი კაცისგან შეიძლება, დელეგაციისგან სტარავოიტოვა. ქალი. და ორი კაცი უბრალო ხალხი են პლაჟიდან მოდიოდნენ თავის კუპალნიკები ისე ხელში ეკავათ უბრალო ხალხი იყვნენ ისინი. ხო და ისინი გაგვაფრთხილეს ისინი გამბოზან დელეგაცია და ჩვენ გაგვაფრთხილეს ვიტყვეს რომ мы знаем что здесь затевается. Оренам сказал, ну учтите, никогда Россия не признает суверенитет Абхазии. Если Россия признает суверенитет Абхазии, тогда Россия должна признать суверенитет всех республик. Там Россия дайшрева. ეს უთხრა იმ ქალმა უთხრა. ასეთ პუტინი დერასიფიცებდა ცხოვრებაში უკრაინას ომს არ დაუწყებო. მაგრამ რუსებისთვის როგორ შეიძლება დაჯერება? ეს გაუშვია. სხვა თემაზე გადავა. ეხლა დაუშვია ერთი ის. და პუტინი ამას ამასია. პუტინმა რა თქვა ეს პუტინი ვიღაცა რომ ჩვენ ვითომ საქართველოს ომი დაიწყეს 2000 წელს, იმიტომ რომ საქართველოს არ უნდა და შეყვანა ნატოში არ შეხვედრა. პუტინი რო გამოვიდა, ბაში პუტინი ხელისუფლებაში მოვიდა. რა თქვა იცი მაგრამ რო უთხრეს საქართველოს ნატოში გადადა რა ისქია საქართველოს. საქართველოსი ადრე ჩვენ შევალთ ნატოში. პუტინმა თქვა, მე დღეს გავუშვიეს, არ გამიშვია აქამდე. პუტინმა თქვა რომ საქართველოს არა მაშინ არ იყო, მისი თავი არ იყო. ის რა არის, მაგას პუტინს მოუხდა. ის რა, ვის გარშემო პუტინი ასეთი რო არ გამხდარიყო, რაც არის დღეს, ეს რუსული შოვინისტური ელიტა იმას არ გაუშვია. ის შოვინისტური ელიტას ასეთი კაცი უნდა. კი, ეს არის. ამიტომ პუტინმა თქვა რომ ნატოში საქართველოსი ადრე ჩვენ შევალთ ნატოში, პუტინმა თქვა დღეს კი ამას გვემები. იგი მიზეზს ეძებენ. რუსეთის შოვინისტური ელიტა რო ამბობენ, რუსეთს არასდროს არ ყოლია არა ესეთი ელიტა. რაც არსებობენ საერთოდ. რა არის? რუსი ადამიანი. გაჩენის დღიდან არიან ასეთი. რუსი ადამიანი ადრესას გაუშვიდი ასეთ რაღაცა. რუსი ადამიანი არ შეუმრად არ შეუძლიათ მაგათ. ისინი ტრისპად შექმნიან და მე გმირულად ამარცხებენ ამ ხალხს. ებჯანსული ხალხი, თავად შექმნილ ხალხს ებჯიან მაგრამ.
იმიტომ რომ რეალურად რუსი კაცი მაგათ უმრად არ შეუძლია. მაგით სულ ყოველთვის მშიერი არის რუსი ადამიანი. თავის ხელმძღვანელად მშიერი ყავთ რუსი, იმიტომ რომ მშიერი ადამიანი უნიტაზები ისი საომრად მიდრო რაღაცა მოიტატო, მოიპო რაღაც. ეს მაგათ ცხოვრების წესია. ამიტომ არანაირი ჯერ ერთი ომის აცილება რუსეთთან ყოველთვის შეუძლებელია. რა თქმა უნდა მე ეს ომი ისინი იწყებენ, ისე დაიწყებენ რაღაცა ეხლა იძენ თვითონ უკრაინელები არიან შოვინისტები, შოვინისტები ეს მაგათი ის გვერდზე მეზობენ ყველა. მე მაგ წიგნები სხვა წიგნები გამოშვება. რუსი კაცი რაც ისეთი პედაპირელი რო ჩამოვიდა, კავკასიაში პირველად რო ჩამოვიდა. ის დერბენტთან გაჩერდა. ხო და რუსი კაცი რა ისი ომს რო იწყებს, ვიღაცა დაპყრობა რომ თავად კი აიწყებს. ვინ არის მისი მეზობელი? მეზობელი რო იწყებს ერთი მეორე ქიშმობა აღწევს. გაიგებს იმ მეზობელს. ისე არ შემოაქცია. მურვან ყრუს ფული რო გადაუხადა აქ რო შემოაქცია. იმ მეზობელს დააპრობებს განადგურებს იმას და მე ორივე საათებს აი ვიცით ეს ყველაფერი დაბრუნებული ვით მამალისთვის მამასა წაეკიდოს იგივეა რა ორივე და მამული მელა ნახოთ ორივე დაიწირა მე ისე რუსი მაგათ ცხოვრებაზეა ეგენი შემოვიდნენ თუ არა ახლა მე სხვა ეგენი 64 წელში რომ შემოვიდნენ 1864 წელში აი კავკასიაში დაიპყრეს მაგათმა პირველად დაიწყეს რომ ადგილობრივი ეს სხვა შიგნით დავაჯახოთ ერთმანეთს ამიტომ რომ შეიძლება ენის დამწერლობის შექმნა მოიგონეს მიზეზი და შეუქმნეს უსლარი დააკეთეს და უსლარს დაავალეს სამხედრო გენერალს არა სამხედრო ის აი სხვა შორის მე უსლარი ძალიან ჭკვიანი ადამიანი იყო იმის თქვენ იცით იმის ესენი ყველა ჭკვიანები არიან ბოროტები არიან თუ ჭკვიანები არიან უსლარი არის არა არა მე გავიგეთ იმის ერთი ციტატა მაქვს არა მაგდაიყო მის ერთი კი არის აქ ბევრი რამოდენიმე ამ წიგნში არა ერთი აქ არის თუ არა არ ვიცი მე იმას გავთ ერთი ციტატა როგორ და ქართველები ამხელა მეცნიერები ემად არ გამოვუყენებ ეს რომ ნახე მე გამოვიყენ და მე მეხვეწებოდა მახსოვს აი პაიჭაძე არის ის იყო ჟურნალისტი იყო ერთი ვოლსკისთან მუშაობდა იმას შევხვდი აფხაზეთის საკითხებზე და ვოლსკის ძალფისგან განცხადება მივიტანე მაშინ რომ აფხაზურ თემა და ეს თემა მაგ ვოლსკის რომელი წელი იყო ეს იყო 98 წელი იყო 80 არა 2001 იმის შევარდების რევოლუცია შევარდების დროს იყო ისე ხო და ის სტატია რო ნახა ის მევხვდ მთხოვა რომ აი თუ შეიძლება მომეც რომ მე გამოვიყენო სადმე ეს სტატია მე ვთქვა ჩემი დაწერილი უსლარი დაწერილია მე ვთქვა და გამოიყენე რა თქმა უნდა მე კიდე ისიც არ ვნახავთ ქართულ მეცნიერებს ეს შესანიშნავი სტატიაა აი მე წაიკითხავ მე შესანიშნავი სტატია ყოველ შემთხვევაში ახლა მე აი ამასთან დაკავშირებით ორონთან დაკავშირებით არ მითქვა მაგრამ აი ყოველ შემთხვევაში ეგ არის კიდე რა უთხრა იმან სარო ვეტომ რა უთხრა ამას ერთი რომ მოწება იმაზე რომ დამოუკიდებლობა და ამაზე ვიფიქრებდო იმიტომ არასდროს არ სწავდა მეორე უთხრა დანიმონ რუსეთმა და საქართველომ დაგამისის ხელშეკრულების მიხედვით ხელშეკრულება 15 კილომეტრიანი ზონა უნდა გაკეთდეს აფხაზეთის მხრიდან და იმასთან სასანთლო ზონა 15 კილომეტრიანი ზონა ამ დადება ჯარები ჩადგება ქართული საზღვრები იქნება რუსული და ქართული და 15 კილომეტრიანი ზონა იქით დაკეთდა ვორონოვმა ის კი გააკრიტიკა რომ ახლა ეს რა შუაში სად უნდა ჩამდგარიყო ეს ანუ იქ ემბურზე თუ სად უნდა ჩამდგარიყო სოუზერ ფლოვზე უნდა ჩამდგარიყო ჯარი ხო და იმა რა უთხრა ის იმ ქალმა უთხრა რომ ამ ხელშეკრულების მიხედვით დანიმომეთ გრუზია პერიოდები გაეთ სვაი სასახო კომიტეტი თავის ტერიტორიაზე თავის საზღვარზე ამაზე ხელი არ უნდა შეუშალოთ აი იმ ქალმა უთხრა ომი არ იყო და 13-ში უთხრა მაგან ერთ და 14-ში ომი დაიწყეს იმიტომ რომ გადაწყვეტილი ქონდა ომი რა მნიშვნელობა ქონდა ის კალიგასი მართალი ეს ომი გაძატვირთვა
ეს ომი გადაწყვიტა ელცინმა 91-ის დეკემბერში, მაშინ, როდესაც ზვიადი თავიდან იძახდა, რომ არ შემოვალ იმ დებილესენგეშიო, ხო და არ შემოხვალ და მე შენ გაჩვენებ, რასაც გაჩვენებოდა, გადაატრიალებს ზვიადი. ყოველ შემთხვევაში დაიწყეს ომი. ის ქალი ასტაროვაიტო ელცინის დელეგაცია იმი გამოვლენილი იყო და ის ომი ელცინს არ დაუწყია. ის დელეგაცია გამოვლენ, მაგრამ ელცინს არ დაუწყია. ის ომი რუსულმა გენერლებმა დაიწყეს. ელცინის გადაწყვეტილების გარეშე. ეს რუსული, ეს 5 წელი ის დაარბა იქ რა ქვია პარლამენტში, რუსეთის პარლამენტში. დეპუტატი იყო და 5 წელი და პარლამენტში სამხატვრო პარლამენტში. მე ვერანაირად ვერ დავიჯერებ იმას, რომ ეს არძიმბას გადაწყვეტილია. ეს რუსეთის გადაწყვეტილია. რუსეთის გადაწყვეტილია, მაგრამ არძიმბას ხელით. თქვენ მარტო კი არა. არძიმბას კიტოვანის ხელით დაიწყო. ეს არა. კიტოვანი შევარდა პირველი. კიტოვანი გამოიყენეს. კიტოვანი კაგებეს, ნემწერი კიტოვანი კაგებეს ამ. კიტოვანი ათამად საქართველოს გამოიყენეს, მაგას ვარ. აფხაზები ასეულდნენ ისი სანამ ომი დაიწყებოდა. აფხაზები აუერავდა. მე ზასტარი ვარ, პირველი што მიუვდარელი. ჩვენ გაიძულეთ რომ თქვენ დაგვართ. ეს ყველაფერი არის რუსეთის მოგონილი. არძიმბა რასაც ლაპარაკობდა, არძიმბას პირში. ეს სიტყვები რუსეთმა ჩაერთო. ეს ამას გეუბნები. ეს ყველაფერი ნასწავლი დაზეპირებული ტექსტებით ლაპარაკობენ. ეს ომი იყო გადაწყვეტილი. აკუნა ქართული მხარე უნდა დაიდანაშაულოთ. კიტოვანი კადების თანამშრომელი იყო, მაგრამ ჩამოვიდა. კიტოვანიც შევარნაძეც და დარძიმბაც. კიტოვანი იყო კადების თანამშრომელი. იმან დაიწყო ძირითადად გამოიყენა, კაგებამ გამოიყენა ჩამოვარდეს ზვიადი და კაგებამ გამოიყენა კიტოვანმა მოიყვანა ჯარი, მოიყვანა ენგურდე ჯარი, თავად ზუგდიდში წავიდა და ჯარი შემოუშვა. კიტოვანმა დაიწყო ეს ომი. არა, კიტოვანმა დაიწყო, ესეც არის რუსეთმა დაიწყო კიტოვანის ხელით. უკრაინაში სხვასი დაიწყო. დონბასელი იმები თვითონ აჯანყდნენ, დონბასელებიო და დონბასელები დაიწყო. კიტოვანი იყო კაგების თანამშრომელი. ამიტომ კიტოვანის სახელით დაიწყო ომი და კაგებამ დაიწყო ეს ომი. ანუ ქართული გვარი რო ქონოდა ისეთი ტიპი. რა თქმა უნდა, გასაგებია. ეხლა ჩემი იმით ეხლა რატო მოკლეს ის ვორონის მოკლეს ის ამის წინააღმდეგი იყო. ვორონის მოკლეს და ის ქალის მოკლეს, ის ვასტაროვაიტო ლენინგრადში მოკლეს. იმიტომ ის მაგარი ქალი იყო. ეს მოდათ რომ რაღაცას დებილებას აკეთებდნენ. ის წავიდა ამის წინააღმდეგ, წავიდა, გამოთქვა 1-2 და მოკლეს. ასევე გამოთქვა 1-2 განამთქია ვორონოვი და მოკლეს, ორი მოკლეს ეგ კადების ჩილერებმა მოკლეს. აი ახლა ვორონოვი არ მეწოდება. ვორონოვი არ მეწოდება რომ მოკლეს, იმიტომ რომ აყალბებდა ისტორიას და რასაც იმსახურებდა ის მიიღო. ომის წინააღმდეგ რო იყო, გასაგებია იმ მომენტში, მაგრამ როგორც ასეთი მთელი მისი ნაშრომები. ქართველები ძალიან უყვარდა და ამის გეგე. ხო, უყვარდა და იმიტომ აყალბებდა. არა, სისულელია მაგრამ ის როგორც ისეთი რამები ისე გაიხსნა ჩემთან, როგორც პოლიტიკოსი, ის აი, ეს პოლიტიკოსი არ არის. კაი, სიგნალის წინ ჩაგიბარეთ ახსარება. ეთქობა გრძნობდა რომ ბოლო ეღება. ხო, ესე იგი, აი ეს იმათმა გამოიყო, ეხლა რა არის? იმ დელეგაციას მე გეუბნები თქვენ და აი არძიმბა არ შეხვდა იმ დელეგაციას. შეხვდა ზარანდია ვორონოვი. კალდა გაუშვეს. იმედად არძიმბა არ შეხვდა, იმიტომ რომ არძიმბას ამას გაფრთხილებული იყო. არძიმბა არ შეხვდა, იმიტომ რომ ის დელეგაცია იცოდა არძიმბა, მეტყოდა და მაგო არძიმბა და გენერლები ომისთვის ემზადებოდნენ, ომს შეაჩერებდნენ მაგები. ეს მე მიწერია და ჩვენი სისულელია ჩემწიფშიც მიწერია, სხვა წიგნებს მიწერია იმას რომ აი ეს რომ დაში ვითომ ჯარი შემოიყვანეს მატარიალებს ზარცვავენ იმაში მატარიალებს ზარცვავენ იმაში რა ქვია ზუგდიდში და გალში. ხო, გადაწვეს ნახევარსამეგრელო. არა, თვითონ გადმოვიდა ის რა ქვია ჯარი შემოიყვანეს იმაში. ომი როგორ დაიწყო ახლა მე თქვენ აი ომი დაწყება ჩაწყობილი რო იყო ყველაფერი. ომი პირველი დასრულება მოხდა სადიჯი ნოემბრის მოხდა.
შემოვიდნენ აგუძერაში. იქ არის აგუძერაში არის ერთი სამხედრო კაზარმა იყო. სამხედრო კაზარმიდან გამოდიოდა ქუჩა. 14 იყო ტრასა. წამოვიდნენ აფხაზებმა დააკეთეს ზარბაზანი თავის ქუჩაზე, რომ გაღიან ქუჩაზე. ავტობუსი წამოვიდნენ ქართველებმა, ხოლო დაუყენეს აქ, პრემოვინა ოტკაზე. პირველი გავარდა ავტობუსს დაარტყეს მაგას. პირველი გასვლა მოხდა ავტობუსს დაარტყეს, მაგრამ მე დაიწყო ომი. ანუ ეს იყო რა თქმა უნდა ეს ქართული მხარეს და ის მხარე შეთანხმებული იყვნენ. ქართული იქაც ის ვინც მოიყვა ავტობუსი, ვინც დააყენა, იქ იმას უთხრეს აი აქ უნდა დადგე, იმიტომ ზარბაზანი იქ ელოდებოდა მაგათ. ეს ჩემი თვალით ვნახე ყველაფერი. მე რა მოხდა ამაზე? რა თავარია რა ვერაბობა ჩაიდინეს აი რუსებმა. თვითმფრინავი რომ გამოსდნენ აგუნჯელაში ვიყავ გამოსდნენ. ხო. 6 სართულიანი 9 სართულიანი სახლებიდან ავტომატები იყვნენ და ავტომატები ესროდნენ თვითმფრინავებს. რატო ეს არის ვიზივად აგონ ნასებია. იმათ რა უნდა ავტომატები ვეშე თვითმფრინავი დაარტყავს იმ სახლს, იმ კრიშალებს, რაც არის და მაგათ უნდა ეს თვითმფრინავები 14-ში იყო, ხო? 14-ში იყო უკვე 14 აგვისტოში. 14 ომი რო და პირველ დღეს გეუბნები ეს როგორ არის იცი? ყველა სახლზე და ეს ამათ უნდა თვითმფრინავები მე მახსოვს რომ თვითმფრინავები იყო პირველივე დღეს და ჩემ წიგში დავწერე ეს და ხალხი მეუბნებოდა გეშლება პირველ დღეს თვითმფრინავები არ იყო როგორ არის როგორ ერთად 14-ში გადმოიარა თვითმფრინავები ორი დაფრინავდა ასე წყვილად თვითმფრინავები იყო მაღლა იყო ესენი ავტომატს ეცროდნენ რატო იცი ამათ უთხრეს ესროლი ავტომატი ამათ რა უნდა და მე ჩვენმა იმმა ეცადეს რომ ავტომატი არ ჩამოვიდოდა იცოდა იმას ესროდა რატო იცი ის გაბარეზებული ბომბს დაარტყავდა რომ ხალხ თავი მაგათ ამოცანა იყო აგუძელაში მოუხდა იყო დიდი შეტაკება რუსულენოვანი ხალხი იყო და უნდა დახოცილიყო ეს ხალხი ჩვენ უნდა დავხოცილიყავთ რუსულენოვანი ხალხი და მე მოედებოდა ჩვენ და რა გააკეთეს ქართველებმა ეს აი რა იყო იცი მე გამოვედი ქუჩაში მე და ის რა იყო ხო და მალსაც ეს იმათმა ზარბაზანი ესროეს მარტო იქიდან შეცდენ ის სადაც გვარდია იდგა აფხაზები მაღლა ესროეს ხალხი დაბლაკი ესაცხალა მაღლა ესროეს კედელს რო არავინ ხალხი ვეძა და რომ ხალხი მოსაკლავად კი არა მაღლა ისროლეს იმას რა ქვია ზარბაზანია ხო და ერთი შემთხვევა იყო მე ერთი ტანკი იდგა იქ ხო და 11 სართულიანი სახლია დიდი სახლი. იქიდან ვიღაცა ისროლ. ამ ტანკს ხალხი თვითონ ეთქვა, ტანკს ესროლა. რომ ვიზივა ენასები ეგებისთან. ესროდა ეს გაბრაზდა ბიჭი და ახლა ამას უჩვენებს ერთი რუსი ხალი იყო. ხო დემონსტრა გაანებით ვიღაც სულელია უთრა არ ესროლა, მაგრამ გააბრაზდა რომ რატო იცი რომ თავარი ამათ სახლები დანგრეული იყო. ხალხი უნდა ხოცილიყო იქ, მაგრამ არავინ არ დაიყოთ. ამიტომ იქ ჩამოფრინდა ბაბურინი ჩამოფრინდა იგივე 14-ში პირველ საათში ჩამოფრინდა ბაბურინი უკვე იცოდა რომ აგუძერა დანგრეული იყო ყველაფერი დანგრეული იყო და რუსულმა ტელევიზიამ გადმოცა მას მე უსმენდი რომ ქართველები შეიძენ ომის შედგა აგუძერა დიდი მსხვერპლია აი ასე გადმოცა ტელევიზიამ რუსულმა ხო და მახსოვს ჩვენი თანამშრომლები გაიხსენა მშობლებს დაურეკეს არა ვართ ჩვენი რუსები იყვნენ თანამშრომლები ის ტელევიზიაც ყველაფერი საბრძოლოში ყველაფერი მზად იყო რომ ესე იგი რომ 14-ში მოხდა აგუძერაში მოხდა კატასტროფა და იყო ხალხი ეს განვიზნული იყო არ გაუმართლათ მაგათ სამხედროების წვიან მოქმედებამ არ ხნა რომ ახალ არ ესროდნენ სახლებს არ ესროდნენ ერთ სახლს ესროდნენ ერთ სახლს მოხდა აგუძერას შემოყვა. ხო და პირველ სართულზე ვიღაც ბიჭი გავიდა და ვიღაც იდგა და ავტომატი პირველ სართულზე იყო და ავტომატი ტანკებს ესროდა. ხო და იმ ტანკმა ესროდა. იქ ცხოვრობდა
ჩემი მეგობარი, კარგი მეგობარი ცხოვრობდა ბინაში. ხო. მეოთხე სართულზე იყო. იმის გვერდზე სართულიდან ესროლეს ტანკებს. იმ ტანკმა ესროლდა, იქ ვერ მოარტყა იმან რომ ტანკი მოტრიალდა, მერე გაიქცა თქვენს რომ ის ტანკს ესროლა, ტანკი რომ მოტრიალდა, ეს გაიქცა აქედან. იმან ესროლდა, მოხდა ეს წური მოხდა ჩემი მეგობრის ბინას. ჩემი მეგობრის ბინას მოხდა წური, არავინ არ იყო დაკეტილი იყო ის ბინა, არავინ არ იყო იმ წურს. ჩემი მეგობრის ბინას მოხდა და მე იმის იმ ბინას მე 2-3 დრო ვასუფრდებით, მე და ჩემი მეგობარი ვასუფრდებით. ის ერთი წური მოხდა იმას აქია, ცარიელ ბინაში, მეტი წური აგვიძელაში არ მოხდა და აგვიძელაში არც არავინ დაუყულა. ის ხელა ის მოხდა, არავინ არ დაუყულა. არა და მაგრამ რუსეთის ტელევიზიამ გადმოცა რომ აგვიძელაში კატასტროფა ძალიან დიდი მსხვერპლია, უკვე გადასცა ტელევიზია. ეს მომზადებული იყო ყველაფერი. კი, რა თქმა უნდა. არა, ხო, არა. ამიტომ არანაირი ისტორიკოსების შეხვედრა არაფერი მაგას არ უშველით. არა, ვიცი, მაგას კერგები, მაგას იმადა. ეს ომი და არა არ შეხდებოდა იმას მოკლავდა, იმას რომ დაეწყო ისტორიკების შეხვედრა, იმას თავად მოკლავდნენ არ ნება. ომი მეორე დღეს 13-ში იყო ჩემი შეხვედრა იმასთან, ვორონოვთან, და 14-ში ომი დაიწყო. ეს მე წიგნშიც მიწერია ყველაფერი. ეს ომი რა არის? ეს ომი იყო გამიზნული, ეს ომი ის კი არის. ეს ომი იყო იმისთვის, რომ საქართველოში შექმნილი იყო არასტაბილური სიტუაცია და მაქსიმალურად გრძელვადიანად რო გაგეგრძელდეს ეს არასტაბილური. ამისთვისაა ეს ომი, აბა მეტი რა უნდა? 1999 წელს რომ მოხდა შეტაკება. ხო. აფხაზეთში სოხუმში რომ მოხდა შეტაკება. ეს გაგრძელება ის მე 1999 წელს მე ვადენდი თვალყურს ყურაფია პრესა ისეთი წერილები მისდევდნენ აფხაზურ პრესაში და გაზეთებში რომ ქართველი კაცი გერმანელი ფაშისტი ანგელოზებად მოგეგონებოდ ქართველი კაცი ფაშისტი უარეს გამოყავდა ომი დაწყება ხალხი მოწამლეს ხალხი იყო მოწამლული ჯერ მოწამლეს ხალხი და აი ჩემთან ჩემ მეგობარი მეთქე ერთად მუშაობ რამდენი წელი 20 წელი მე ერთად ვმუშაობ. აი იმ პერიოდში შაბათმერ ხო ისე შაბათმერ წამიდო შაბათმერ. ორ შაბათ რომ მოდიოდა ვერ ვცნობ იმას ისე მეყოლება მოსესთან და მეყოლება. მე დამთავრდება პარასკევი რომ მოვიდოდა უკვე გაშნე რომ ჩოულებრივი ადამიანები იყო. კიდევ ორ შაბათაზე იმ სამ დღეში, ორ დღეში უტარებდნენ, ისე წამლავდნენ იმათ, რომ ის ჩვენში მოსესხმელ წერს წერდა. ანუ რა თქმა უნდა, ყველაფერი. ახაც ასე, ანუ ოკუპაციიდან ხო იზრდებიან ამ იმაში პროპაგანდაში და მე ძალიან ხშირად აფხაზეთის უმეტესი ნაწილი ოკუპირებული თბილისში ლამის კვირაში ერთხელ ჩამოდის. რო ჩამოდიან აქ და რო ხედავენ რომ ეს ყველაფერი ტყუილია და მათ არავინ არ ემტერება და ყველა თავს ევლება და ეფერებიან და კი შენი ჭირი მე კი შენ გენოცოლეოსში რო ცხოვრობენ თავიდან ახლა პირველად რო ჩამოდი შოკში ვარდებიან. ხო და მე ჩავლენ სახში იქ მაინც რაღაცნაირად ისე ცუდად ლაპარაკობენ, იმიტომ რომ იქ არ შეიძლება რომ ცუდად არ ილაპარაკო. არა, გასაგები. კარგად თუ ილაპარაკებ, გასაგები. რამე მოვა შენთან ეფესს სახელში პირდაპირ. ამიტომ ეს ყველაფერი ხელოვნურია და ამას ნახეთ, ამიტომ მე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ იმის, აი ასეთი განხილვის. რატომ მოხდა კონფლიქტი? რატომ ის? იმიტომ რომ ქართველებმა ესეკნეს, აფხაზებმა ისეკნეს, ამათმა ისე, მე მოხდა ის, იმ წელში ეს, ამ წელში ის გაბრაზ და ეს გაღიზიან და ამას ეწყინა. ეს ყველაფერი არის მე 1000 ხარისხოვანი. თავარი არის ის, რომ რუსეთმა ეს ყველაფერი დაგეგმა, ჩაატარა. სანამ რუსეთ შენ იქიდან არ გაიტან ფიზიკურად, არასდროს ვერ მოელაპარაკები ვერაფერზე, ვერ შემოირიგებ ეს ტყუილი შემოირიგებები და რაღაცები. რუსეთი გაიტანო და აღდგება ძალიან ადვილად და ძალიან სწრაფად. გასაყოფი რა გვაქვს ან რა ქონდა მე რასწევი იმ გაზეთში რა კორონოთომ ჩემ წერილში მეწერა რომ ჩემთან მე აი იმ წერილში მეწერა რატო იყო საჭირო კონფერენცია ის წერილი არ ამათმე ჩაობაი ჩემ მეგობარი ამდენი წელი ერთად ვუსწავლ ჩემ მეგობარი არ მინდა რომ ჩემი მეგობრის ხელით მე მოვკვდე ან ის ჩემი ხელით მოვკვდეს არ მინდა ამიტომ გავაჩეროთ ეს ონლინეს კი მე გითხარი
იმ წელს ეს ეწერა, ამას ვორონოც ეკუთხარი მე. ჩემ მეგობარია მე უთხარი. არ მინდა რომ ის გაადრიე შენი რუსები თქო. არა, ეს მე უთხარი იმან გამიგო მე. ვორონო ძალიან კარგად გაიგო. ვორონო გაგებით გაგიგებდათ, მაგრამ რა. როგორ? გაგებით გაიგებდა, მაგრამ რა. არა, იმას რუსები მაინც არის იმას არის მე ვორონოვზე მომხმარებლურ დონეზე რუსი რაც არ უნდა ბუნჯლაკეთილი იყოს თავისი იმპერიალიზმი და შოვინიზმი და რაღაცა მარცალი ყოველთვის მე საშენ ერთნაირად ვადრონთ ერთნაირად ყველაფერი ეს ომი ახლა იძახეს ქართველები გავიმარჯვებდით და რას გაიმარჯვებდა რუსეთს რას გაიმარჯვებდა რუსეთი გემები იდგენ ასე მიყურებდნენ რამდენი ცნობა გადმოსხავდნენ ხალხს და წაიყვანდნენ უკანზე. კი, ტამიშის ოპერაცია ხო ასე ჩაატარეს. რუსებმა სხვა მიწერია მე ზოგადად. მთელი კავკასია ჩვენ წინააღმდეგ მოწამლეს, რომ გადმოიყვანეს ამბა. მე ამ კავკასიელებს აქედან რომ წევიდნენ ეს კავკასიელები, ავიდნენ. მე ერთგან მიწერია მე რა იცი, აქ დილევის ჯარმა გაიარა რაღაცა იყო და ბანდიტებს უდავდა რუსები. ეს ბანდიტები რუსებმა გამოიყენეს ქართველების წინააღმდეგ. ქართველებს ეხლა მაშინ ძმები იყვნენ და ეხლა ბანდიტები. რუსი კაცი საერთოდ მაგათი ფსიქიკა სხვა. შემოვა ოჯახში, შენ გაშვილ სუფრას გემრიელად შეჭამს, დადლოცავს სადღეგრძელოს გეტყვის რა კაი კეთილი კაცი ხარო გეტყვის გავა და გესვრის გარედან. რა იყო იცი? აი ერთხელ ტელევიზიით გამოვიდა შევარდნაძე. აქ რო იყო ძაან, მაგრამ თქვა ხალხო ვიცი ქართველებიო ჟაჰარტრაფია, სტუმარს მოყარე ხალხო პატიუნაჩი, სტუმარმა იცოდეთო, ვისეთ პატივით ვისაც არაო და განცხადებით შემოვიდა დაასახელა გვარი. განცხადება შემოიტანა ერთმა რუსმა რა. ვიღაც რუსი ჩამოვიდა თავის მეგობართან აქ. დამშენები. ამ კაცმა აიყო ეს იქირავა მანქანა და თელი საქართველოს მოატარებია სულ. ეს რუსი რასაკეთებდა ის თუნდაც დადიოდა ყველა რესტორანში შედა ინიშნავდა რამდენი გადახდა ყველაფერი. მერე დაწერა განცხადება შეორნაძე გაუგზავნა რომ გამოიკვლიეთ საიდან ქონდა ამას ეს ფული. ამიტომ შევარდნაძემ თქვა რომ თუ კაიო პატივის შემოვა რა ისეთ კაც მაინც ერთი პატივი რომ იცოდეთ თუ ყველას კი არ უნდა გადაყვეთ თან იმიტომ რომ ამან უჩივნა მე აი რუსი და თქვენ მითხარით უჩივნა რომ გამოიკვლიეს ამან ჩემზე ამდენი დახარჯა საიდან ქონდა ეს ფული გამოიკვლიეთ აი რუსი კაი არის რუსი ადამიანი სულით ხორცით ბოდიში და ბოზე ეგ არის აი ასე რა ეხლა მე რაზეც აი მაგალითად ეს საკითხი ეს არ გაშუქებდა არა თუ თქვა ეს უნდა იყოს ეს სადღაც როგორღაცა უნდა დახვერო აი სტაროვოიტავას ჩამოსული რო იყო რომ სტაროვოიტო რო გააფრთხილა როდის მოკლეს ეს სტაროვოიტავა ომის დროს მოვიდა მალევე არა აფხაზეთის ომის დროს თუ აი ჩქარი მოვიდა ლენინგრადში მოკლეს ეს მაგას დავგუგლავდა დავგუგლავ მაგას გუგლში იქნება ინფორმაცია ის მოკლეს ლენინგრადში ხო და ესეც ამის მოკლა შეაწერეს რა ქვია ჩეჩნებს ვიღაცებს შეაწერეს კავკასიელებს შეაწერეს ვორონოვის მოკლა ხო და იმასაც ვიღაცა შეაწერეს თავარია იმასაც იმას შეაწერენ მაგრამ რა რუსი ის მოკლა სტაროვოიტო მოკლა კაგებეს ქილერმა კაგებეს თანამშრომელმა ვორონოვის მოკლა კაგებეს თანამშრომელმა ეს ხوارი თუ კაგებეს თანამშრომელია იმას იტყვი იმან მოკლა და მოუწა კარგი მე აი ამ ჩვენ ჩანაწერს ახლა დავდებ, ოღონდ აქ ვიდეო არ არის, მარტო ის არის, ხმა. როგორც ხმას ისე დავდებ ჩემს YouTube-ზე, ასე თქვენი სურათი იქნება, ზემოდან ის ლამაზი სურათი Facebook-ზე რო გიდევთ და ხმა იქნება, ანუ მოსმენა რადიოსავით შეიძლება. აი ესე გავაკეთოთ და ის მეორე ახალისთვისაც მოვედი, ის ჩავიწეროთ ჩვეულებრივად როგორც ვიდეო. აი ეს რა იცი როგორმე ფაქტიურად აი ჩემი აგუზერაში ის ომი რომ მოხდა
ის ძალიან მნიშვნელოვანია. მე დავწერე აფხაზებმა, მე რომ აფხაზები ეცნობიან ჩემ წერილებს. აი ეს წიგნი ახლა მაგუძერაზე რო წერთ ამ მოხსენიებას თუ მემუარებს მზად რო იქნება, მე ამასაც გამოვაქვეყნებ ჩემ გვერდზე, ესეც მომეცით მე მზად რო. არა, კარგი, მე ძალიან ბევრი რაღაცები მაქვს მაგაზე. ეხლა მაგალითად აი აფხაზ